მიიღო 28 წლის თბილისიდან. შუთმეტე წლის ვიყავი, როცა შემომთავაზეს პირველი კონტრაქტი. Arazimiz ama çok kriyas ama da logari erazim, tam kavradı bana şabiden de. Kada uçkutlarım radoma çara, onda uçada da makusati gürgünü. Sakartolos sahelit gavetimiz samkaroze. Şemdek Moskovşi gavim gzavre sakartolos sahelit de. İkhet gürveli bitsemesi gav sakartolos sahelit de. Ese egip, odiyumi da probiliga kaşgarat, ho? Ehla uka evo isi scene onda da ikro. Eşe inşe korebuli ya, ho? Fingat snobis istoria da ikro. Sorry, ma şirada deset mi sam karozda ipa sakar tolos sahelit asul. Böyle o devo diğer tisulun konu rodis çamo video dana. Biz çamo sulan da izgo çayın sporlis istoria. Ay me. Seydan is mahsus çemi tavi ikiden gari maglat. Tavi çıkar da ahva bi tot kmedit lisa zak şisim gari biz tac era. Voyşi, manac ile ogis mi gabayni da gada uzgo da rom sak utar taus da uvut kicorom ne mevde şanet liya. Мы армендаром маqurebas da zagotad adamianebs ubralot vizualit qavda shefasebuli. Mindarom gamitsnan rogorts momgherali, aramkhod rogorts modeli. Mobemzatot shemdegi konkursanti moemarteba scenisken. Chemtis tavaria rom ro gamoval vimghero da maksimalorat gamomachira chemi khma da chemi zan. Let's see. Ara, nu saoçar efekturi gugunet amas xedavdnen, ekhara ras chven xedav. This full of was of change the way I feel. The way I feel. I'm standing still. Nothing knows but it's not young not dead. So where I Memories turn to dust. Please don't bury it. I got you. I got you. Running, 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 running. I'm running from myself. That's it, right? Now get that go go go. Salami. Kagoisanit sheleba. Me var Lara Yan, 28 წლის თბილისიდან. Ძალამაზი ხარ. ძალამაზი ხარი და დაამწყდება გული პირადად მე როარ დავაჭირე აქ ჩვენადგან ხმასვის მენდით ზურგით მე წარმოვიდგინე უცებ სხვა მონაწილეებთან შედარება დავიწყე და მივხვდი რომ აი ამ მიმართულების მომღერლებმა თითქოს უფრო რაღაც სხვა მხარეებიც გაჩვენეს გარდა იმისა იმიტომ რომ დრო რო წინ მიდის ბავშვობიდან უკვე ეს ადამიანები იმდენად ეჩვევიან ამ კარკ-კარკ სიმღერებს და თან ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ნიჭიერია, აი ამან ცოტა გაგვათამამა და შეიძლება ითქვას ამან არ დამაჭერინა, მაგრამ ამ გაბარიტებით რომ ცოდნოდა რომ ესეთი მსუყე ხმა მოდიოდა, აუცილებლად დავაჭერდი. ნერვიულა. ჩემთვის მინუსი ის იყო რომ ცოტა სიმკვეთრე აკლდა აი ამ ვოკალურ ხაზს და ხარისხს და რა თქმა უნდა ტემბრი მომეწონა, მაგრამ აი ცოტა ბლარი იყო ჩემთვის და აი უფრო კონკრეტულად მინდოდა ყველაფერი გამეგო ყურში და რადგან ეს არ იყო, ამიტომ მე ესე ვთქვით ამის გამო შევიკავე თავი, თუმცა ვეთანხმები ჩემ კოლეგებს, რომ მართლაც შესაძლოა ჩაითვალოს შეცდომათაც კი, რომ ჩვენ არ მოვტრიალდით, თუმცა ესეთი პროექტია და
არ დაგწყდეთ გული და ამის გამო არ ჩაიქნიოთ. ძალიან გამინდათ. წარმატება. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. წარმატება. ძალიან რთულია, გოგო გაუშვეს ხელი და მაგარი გოგო იყო რა. კი, მაგრამ ამ მიმართულებით რომ მოვისმინეთ. დიმათ არ ჯერ. ძალიან მაგარი გოგო. საოცარი და საოცარი ძალიან საინტერესო პროექტია, იმიტომ რომ ნუ აი ვიზუალი და ხმარებიც ერთმანეთს არ შეესაბამება, უკვე საინტერესოა და ძალიან დამწყდა გული რომ არ შემოვტრიალდი ამ გოლს.